ადამიანებს არ სჭირდება განკურნება, მათ სჭირდებათ ზრუნვა. რას ვგულისხმობ? თუ გყავს მეგობარი, რომელსაც აქვს ძალიან მავნე ჩვევა, იმ გუნები შენ რომ აი მიდი სპეციალისტთან, აი განიკურნები, ძალიან ხშირად თუ მხარდაჭერა არ აქვთ, ამას არ გააკეთებენ. მხარდაჭერა. ადამიანებს ძალიან გვჭირდება ადამიანი, ანუ მეორე ადამიანი, რაც უნდა შენ თქვა რომ ჩემი თავი მიყვარს, მე არავინ არ მჭირდება. სულ სხვა როცა შენ თავს ეხუტები და სულ სხვა როცა სხვა გეხუტება, ხო? მართლა ადამიანები ვართ ძალიან ისეთი და თითქოს ძალიან ბავშურები ვართ, ხდებით? ანუ სულ გვჭირდება რომ ვიღაცამ გითხრას ყოჩახ, კარგად მიდიხარ, ყოჩახ, ყოჩახ. აი მე შენს გვერდით ვარ, იმიტომ რომ რო ვიძახით რომ ვიზრდებით, პატარები არ ვართ. რაღაცები რჩება ჩვენში, რა თქმა უნდა. და თან ვიდეოშიც კი ვთქვი, რომ ჩვენ ადამიანებს გაგვაჩნია რამოდენიმე ვერსია ჩვენი თავის, ჩვენს შიგნით, ასე ნუ ქვეცნობიერში. ჩვენი შინაგანი ბავშვი, ჩვენი თინეიჯერული ვერსია და ჩვენი აი ზრდასრული ჩვენ რა, ანუ მშობელი ასე ვთქვათ.